2013 წლის 1 ოქტომბრის არჩევნებმა ნათლად დაადასტურა საზოგადოების აზრი. Мат уარი უთხრის იმ ძალადობას და იმ განუკითხავობას, რა დრომარობაში ჩვენ მრავალი წლის განმავლობაში ვიმყოფებოდით და დღეს ჩვენი მოთხოვნა და მე მგონი საზოგადოების დაკვეთაზე რომ დაისაჯონ ის ადამიანები, რომლებიც უშუალო მონაწილეობას იღებდნენ იმ უსამართლობაში, იმ ძალადობაში, რომელიც მრავალი წლის მანძილზე სუფევდა საქართველოს. Თუ ამაზე ხო სასამართლო რაზე როგორ ჭიანურდება, რაზე ჭიანურდება, არ ვიცი, უბრალოდ შევიკრიბეთ ადამიანები, ვინც შეწუხებულები ვართ ამ ფაქტით, რომ თხოვთ ამ სასამართლოს, რომ სამართლიანი განაჩენი გამოიტანოს. Აი ამას მეც არ აქვს.